დღეს არის შაბათი 5 აპრილი საეკლესიო კალენდრით დღეს არის 23 მარტი და დღევანდელი წმინდანების შესახებ ჩვენ გვისაუბრია ეს არის წმინდა ლია რომაელი ეს არის საუბარი 59 ლეა უბრალოდ ლეა რომაელი და კიდევ დღეს არის წმინდა სერგი სერებრიანსკი საუბარი 157 ამიტომ ამ წმინდანების შესახებ აღარ შევჩერდები და დღეს არის ერთი წმინდანის ხსენება კიდე რომლის შესახებ არ გვისაუბრია ეს არის წმინდა აკვილა კესარიელი წმინდა აკვილა კესარიელი რომლის შესახებაც ნუ არა გვაქვს დიდი ინფორმაცია ცოტა ინფორმაცია გვაქვს და ორიოდე სიტყვით მოგიყვებით ამას და გაჩვენებთ წმინდა ნაწილს იმიტომ რომ გამოსახულება არ გაგვაჩნია ნუ აქ საუბარი არის მოწამეთა ჯგუფზე ესეც აი ზუსტად არ არის ცნობილი სხვადასხვა წყაროების მიხედვით რამდენიმე ნუ აი ძირითადად არის რომ 8 მოწამე მოიაზრება ოღონდ ყველა სახელები ამ ჯგუფიდანაც არ არის ცნობილი ეს არის 8 ადამიანი რომელიც ეწამა წმინდა უკაცრავად რა წმინდა იმპერატორ იულიანე განდგომილის დროს ისევე როგორც ბევრ სხვა ქრისტიანს იულიანე განდგომილმა ამათ შესთავაზა რომ თაყვანიეცათ ამ წარმართული ღმერთებისთვის მათ უარი თქვეს რა თქმა უნდა და გამოირჩეოდა მათ შორის დომიციუსი რომელმაც ფაქტიურად ესეთი გადმოცემა რომ ამან პროვოცირება გააკეთა ამათი წამების იმიტომ რომ პირდაპირ შუა ქალაქში მოედანზე დადიოდა და ესეთ აქტიურად ძალიან ქადაგებდა და ცდილობდა რომ დაერწმუნებინა ყველა რომ ქრისტიანები გამختარიყვნენ წარმართებს შორის და ცხადია რომ ეხა ამას იულიანე განდგომილი არ მოითმენდა ესე იგი და ესენი შეიპყრეს და აი მათ შორის იყო წმინდა აკვილა რომელზეც ესევე გაუგებრად არის ნათქვამი რომ ნუ ესე იგი სხვადასხვა აზრი არსებობს ეხა რა წერია რომ ეპარხოსი იყო ეპარხოსი და ნუ რაღაც აზრი არის რომ ეს ეპარხოსის სახელია და კიდე ერთი წმინდანი მოიაზრება მაგრამ ძირითადად ესეთი კომენტარია გაკეთებული რომ ეპარხოსი იყო სწორედ აკვილა ეპარხოსი ანუ ქალაქის მმართველი და აქაც კიდევ არ არის ზუსტი ამბავი რომელ ქალაქზეა ლაპარაკი კესარიაზე, ოღონდ რომელი კესარია რამდენიმე იყო და ეს არის პალესტინის კესარია. ნუ ესეც გადმოცემით, რა თქმა უნდა, ყველაფერი. მოკლედ ეს არის აკვილა ეპარხოსი პალესტინის კესარიისა, რომელიც მოწამეობრივად აღესრულა წმინდა ესე იგი ამ უკაცრავად ეს წმინდა სულ ენაზე მადგას ამ წმინდა კერამ ხაცუციტყვას აღარ ვიტყვი იულიანე განდგომილი მეტი ცუდი სიტყვა რაღა უნდა თქვა ხო იულიანე განდგომილის დროს და ეს არის სულ რაც ვიცით აი ამ წმინდა აკვილას შესახებ აი ესეთი წმინდა ნაწილი გაგვაჩნია ნუ შედარებით ესეთი ფრაგმენტებია ხილვადი აი ესეთი და შეგვეციოს წმინდა აკვილას მადლი და მე კი მინდა მოგახსენოთ არ ვიცი სიხარულით თუ დანანებით რომ ფაქტიურად ჩვენ უკვე უახლოვდებით აი ამ არ ვიცი რა უწოდო პროექტი თუ აი ამ პროექტის ალბათ დასასრულს ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ აი წელს უკვე მე-7 წელია როდესაც უკვე მე გიყვებით წმინდანების შესახებ და ჩვენ თითქმის ამოვწურეთ იმ წმინდანების შესახებ საუბარი რომელთა წმინდა ნაწილებიც გაგვაჩნია ესე იგი მე ხა მოგახსენებთ რომ მარტის თვეში იყო რამდენიმე წმინდანი რომლის შესახებაც არ ქონდა ნასაუბრები და ჩვენ მე მოგიყევით უკვე და ფაქტიურად ერთადერთი რჩება 30 მარტი ანუ შემდეგი შაბათი როდესაც
ესე იგი ჩვენ დარჩენილი გვექნება ორი წმინდანი. ეს არის კვირინუს რომალი და რეგულუს სანლისელი. და ამითი მარტისწმინდანები ამოიწურება ფაქტიურად, ესე იგი ამ მთელი ამ წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ამოუწურეთ და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. ნუ უკვე ჩვენ შემდეგი შაბათის შემდეგ აპრილის თვეზე გადავალთ და ესეც აპრილის თვეშიც რამდენიმე წმინდანი გვაქვს დარჩენილი, რომლის შესახებაც მოგიყვებით და ამითი შეიძლება ითქვას, რომ აი ამ წმინდანების შესახებ ერთი წელი დაგვჭა ფაქტიურად, ერთი წელი წლევანდელი და თუ აწი შემოგვემატება კიდე წმინდან ნაწილი იმის შესახებ მოგახსენებთ ხოლმე და ნუ დანარჩენი მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის, აი ნელ-ნელა ფაქტიურად ბოლო წელს შევდექით, ანუ მარტი გავლიეთ უკვე და მარტის წმინდანების შესახებ გესაუბრეთ. დღეს კი ამით უნდა დაგემშვიდობოთ. ღმერთმა დაგლოცოთ. ჩვენთან არს ღმერთი.